არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის წარმომადგენლები აჭარის ტელევიზიის მრჩეველთა საბჭოს დაკომპლექტების წესს აპროტესტებენ. ახალგაზრდები დღეს აჭარის ტელევიზიასთან შეიკრიბნენ. ისინი აცხადებენ, რომ მრჩეველთა საბჭოს წევრების არჩევა ნათესაური კავშირების მიხედვით უკანონოდ მოხდა. ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის ხელმძღვანელი საზოგადოებასა და არასამთავრობო სექტორს აღნიშნული საკითხით დროულად დაინტერესებისაკენ მოუწოდებს და აცხადებს, რომ ტელევიზიის დირექტორის არჩევის პროცესში არასამთავრობო სექტორი აქტიურად უნდა ჩაერთოს. ანუ იტყვის ციფრაში კონკრეტულად ვის გულისხმობ და შენ? უმაღლესი საბჭოს ერთ-ერთი ახალგაზრდა ლიდერი სულხან ღლონტის პირდაპირ ბიძა არის მრჩეველთა საბჭოს ერთ-ერთი წევრი და ბათუმის საკრებულოს უმრავლესობის ლიდერის მამული ჟღენტის ძმიშვილი არის მრჩეველთა საბჭოს წარუმადგენლობაში და მიუღებელია, როდესაც ნათესაური ნიშნით ყალიბდება მრჩეველთა საბჭო. ეს უკვე ეჭვქვეშ აყენებს ეს ფაქტი ტელევიზიის ობიექტურობას. ჩვენ საზოგადოებრივმა უწყებლის ნაცვლად მივიღებთ სახელმწიფო ტელევიზიას.